Tehnopersonalist deficit este zogadat cu ecranașii problemuria, mi-o hoda avat imisarot, levandeli statistici smihetui, tu prostor turia, tas ozdertici statistici smihetui, tehnopersonalist deficit raudenopa, mate bis tendenția, dar nici nu e lovani mate bis tendenția. Practiculat, პირველი წელი უკანასკნელი 10 წლეულის განმავლობაში, რო ერთი ერთთან აქვს პრაქტიკულად ექიმი ექსნის თანაფარდობა, ვფიქრობ, რომ ეს მაინც ძალიან მცირეა ქვეყნისთვის და სერიოზული პრობლემაა ექთნების რაოდენობის მხრივ. ექთნების რაოდენობის კლებას სხვადასხვა წინაპირობები აქვს. Da, მე ამ წინაპირობებს ესე დეტალურად აღარ შევჩერდები, უბრალოდ აღვნიშნავდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ დღეს ქვეყანაში ექთნების პროფესიული განვითარების კუთხით გვაქვს გარკვეული პრობლემები, არ არსებობს ფორმალიზებული სისტემა პროფესიული განათლების და შესაბამისად ექთნებსაც არ აქვთ შესაძლებლობა აიმაღლონ უცხოთა თავიანთი კვალიფიკაცია, რაც მათი უკეთ დასაქმებისა და კარიერული ზრდის საწინდარია. Როგორც წესი მოგეხსენებათ ექთნები ძირითადად ადგილებზე მზადდებიან და ის შესაძლებლობები, რაც მათ დაწესებულებების დონეზე ეძლევათ, რომ გაიუმჯობესონ თავიანთი ცოდნა და უნარჩვევები არაფორმალიზებული სისტემის შემთხვევაში არ არის საკმარისი. Და თან კიდევ ყველა ექთანს ერთიანი შესაძლებლობა არ ეძლევა, რომ ამ სისტემაში მიიღოს მონაწილეობა და სასურველია, რომ ქვეყანაში არსებობდეს ასეთი სისტემა და მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ვიცი, რომ ჩვენი ჯანდაცვის პოლიტიკაც მიმართულია, რომ ექთანთა პროფესიული განვითარების ფორმალიზებული სისტემა ქვეყანაში ამოქმედდეს და კერძო სექტორიც აქტიურად ზრუნავს ამაზე. Მაგალითად, ჩვენ ჯეო ჰოსპიტალში, ჩვენი ტრენინგ ცენტრის ფარგლებში საექნო მიმართულებას ძალიან აქტიურად ვავითარებთ და ამ ეტაპზე უკვე შექმნილია 4 საგანმანათლებლო ცენტრი რეგიონებში და მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საგანმანათლებლო ცენტრებს ვქმნით რეგიონებში, სადაც კიდევ უფრო დეფიციტურია ექთნებისათვის ასეთი პროფესიული განათლების აქტივობებზე და ღონისძიებებზე ხელმისაწვდომობა და ამაში ჩვენ გვეხმარებიან, მინდა აღვნიშნო, ჩვენი უცხოელი დონორებიც, კერძოდ USAID-თან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ უცხოეთის სამედიცინო განათლების, უცხოეთის საექნო განათლების პროგრამების მომზადების მიმართულებით და ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ ფაზაში ვართ. Და ვფიქრობთ, რომ აი ეს ზუსტად ეს აქტივობები და საექნო პერსონალის გადამზადება იქნება მნიშვნელოვანი მოტივატორი, რომ ქვეყანაში ბევრი ექთანი შემოვიდეს. Popularizației მიზნით, დარგის popularizației სფეროში, მეტი ექთანი შემოვიდეს დარგში, მეტი ექთანი დასაქმდეს სექტორში, საქართველოს ჯანდაცვის სექტორში და მათ რომ მიეცემათ კარიერული ზრდის, რასთანაც ბუნებრივად ფინანსური ანაზღაურებაც და მისი მოტივაციას ფინანსური მიმულია, მეტი ექთანი დარჩება ქვეყანაში და მეტი გვეყოლება ეს პროფესია და მეტი წარმომადგენელი გვეყოლება ამ პროფესიის. Thank you.